სოფლიოს ერთგზისა და ევროპის ხუთგზის ჩემპიონი სამბის დიუშანჯი კოზანაშვილი ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დევნაში ადანაშაულებს, როგორც სპორტსმენის განცხადებაშია აღნიშნული პოლიტიკური დევნის მიზეზი ფონდ ქართუს მიერ მისთვის ჩარიცხული პრემია ლორი თანხარდახდა. კოზანაშვილი აცხადებს, რომ 19 მაის საქართველოს სახელით კიდევ ერთხელ მოსკოვში იასპარეზა სამბოს ევროპის ჩემპიონატზე და მეხუთედ გახდა ჩემპიონი. ამის შემდეგ დაბრუნდა საქართველოში და დახმარებისთვის პირადად მიმართა ფონდ ქართუს. თხოვნის საფუძველზე ფონდმა 28 მაის საქველმოქმედო პრემიის სახით პირად დარისე ჩაურიცხა 10000 დოლარის ეკვივალენტი თანხალარებში. მასთან და ფონდ ქართუს შორის ქველმოქმედების შესახებ გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე.